Καμαρτιού, με κουμπορυμπό, άρχισε να μου τσερουμπό καϊχαρο. Και είναι έρθει κουλινάριουλη. Βίντεο τσάου τσερότ. Έχει βα, τσάμω γεμπούλ, δάνο, τσάμω σου λέβετε, είσαι τραμή μπέκ, τσάμω γεμπούλ, ας αντουλα τσέλε μπαγάκετες, κουένσο τσάχουτε, τσέχει, είσαι αμόρο δε τσάμω. Έχλα, ζέμω είμαι λίμοντα, φάτσαρε λίμοντα, σάτω ατσάρε λίμοντα, μαπατιέτα. Σέλεβα είσαι τι αργαμό, είδες, ράσα τσέχλαμε. Ткој на кете пхоме, а чарули сачвеле ми да го вакето синори. Ну синори кои, ара, ехла пеурма, а и цали е сам тухарот са картуроши, арицеа не срак ерзија да расачвеле ја. Да, а чараши киде цали е снобили, ара, титк ми схоела сучамија, оџахепши а кете бен, ела чуен цали е диди кога на ара вартрот кад. Симбирси кити хос, хомарам, ратом гад са еси, аро, дана черма са картуло маруците сирагат. Тумца беорма ицис, ме чами ачараши викави, чем да самарцхину зему ачараши ара вар нам копи, а висем бохта, ра чем и цховрива, мара мара ушавс, и каца вот. Богалет. Ам си норис ви сари залиян цотара гаца сачиру, ра. Караки, караки ушоне цахлис, на дуги, ниори, да, а есети лаваши. Ари синорис лаоаши цамбобен. Маграм. Упрозорит сино, ану ари есет пурсакетебен, мере спецелот, ахуевен да ахмобен. Маграм, ехла ме ек нагди вервишоне, амитом. Ети да игиве рага цаунда инку сесит, а ес лаоаши на хетра нери. Есно дзайчрас мргулебат ра, да пехзе унда даткес. Ану, ехла моди, Маги да ара мах мартали, маграм ара ушос. Чарис кад се биор, теге трага цевс, а дуила тавитант. Ану, а е серо тавчрат. Кецте. Ай е се. А е се онда гакето, те се тачрит. Шемде гунда да агенот пехсе. Ано, ам кетсис таус земо тарунда цлебодес, ра. Ај ес. Тери тапа унда гајусос. Есе чао лагеб. Есе. Моглед, ај ама зецера, хути каци су лупао ехла, албат каци са цхо гаачни ја, ра. Маграм, ај ес. Зог шем тхео ше ама цхалс муавле бендам, тели амба ви маграм, цхалис муавле ба чуен аргуин, да? Ими торо ес хмели ара, исе да цвели. Рецепчи саетот, кај маги, Ай маги кера да. Оге цахлис карагс ра ачарши рагаца сезахия на бодишит ар махсус ехла. Кони кай маг сезахия. Кай маги сачмелис. Огле цахлис караки вишоне ра. Ай твилиши виаре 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 да. Цахлис караки нахи. Ара раза гаухевия сасау нагаца шимкацкац. Ай есе. Мах.
Ну, შეგიძლიათ გააკეთოთ ჩვეულებრივი караკითას, მაგრამ სახლის караკი არის სულ სხვა რაღაც. აი ეს. Да. აი ამდენი ეყოფა. ეხლა караკი უნდა მოუწოთ. ანუ ეგრე ეძახიან მომწვარ караკს. ანუ ავადუღებთ ეხლა ამას. ცოტა ჩავჭრაში გნით. ოა, სოფლის ამეთი გავსინჯო რა ნერი არა. ოდნა მომლაშვა ის სოფლის караკს რო ხოლმე ეგეთი საქ. ანუ ეს караკი ეხლა უნდა გადნეს და ფერი უნდა შეიცვალოს რა. დაუდოთ ახლო. ეგრევე გადნობა დაიწყო. დიდი ყვაბი მოინდა დიდი. აი ესე ადუღდა. უნდა სულ დადნეს ახლა ეს караკი და ფერი უნდა მიიღოს ცოტა ესეთი კარამელისფერი რა დაველოდო ცოტა ხანი. მანამდე შეგვიძლია ტყეში მოკრეფილი კუნელი ვჭამოთ. დაიწყო უკვე წამოდუღება და ცოტა ბოლის გემოც ექნება მაგას. მანამდე ჩვენ გავამზადებთ მარილი უნდა მქონდეს აქ სადღაც. მარილი მაქვს. ანუ უყურეთ რომ ამას მარილი არ აქვს და ცოტა მარილის მოყრა მოგიწევთ და ნიორი. სანამ ის ეგეთ ამბავშია ჩვენ ნიორი გავაჩიოთ. ნიორით არ გაერთოთ, სულ რამოდენიმე კვნიტი უნდა. შეგიძლიათ ნიორი საერთოდ არ გაუკეთოთ, მაგრამ კაცური საჭმელია და კაცურ საჭმელს ნიორი უხდება ხო. მოგადეს ნიურის გარჩევა არის რა ერთი პრობლემა რა. ნუ ნიურის ნარჩენები შეგიძლიათ თამამად დაყაროთ, იმიტომ რომ ბუნებრივი რაღაცაა და საჭმელი კეთება ძალიან სწრაფად. არის უკიდურესად ნოყიერი ხლა აი მაგენი караკი რო იქნება შიგ. აჰა, ეს აი ეს ეს გავჭყლიტე. გავჭყლიტე ნიურს უცხო მუხამია ხო რა. აი ეს ესე ამას караკში ჩავყრი. აჰა, караკი ჯერ არ არის მთლიან გამდნარი, კი ფუხფუხებს, მაგრამ კარგად უნდა გადნის. შემდეგ ამ ყველაფერს ავიღებთ აი ამას ნადუღს. ნადუღი მაინცა და მაინც მე არ მიყვარს, მაგრამ ესეთ მდგომარეობაში ძალიან მაგარია. გემო გაუსინჯო კაცო რა ვაღრი ხლა. აუ რა, კაი. სახლის ნადუღი სხვა რაღაცაა რა.
ნაყიდი ნადუღი ამასთან ვერ მოხვა. აი ეს. აი ეს. ამას ახლა დავწოვე, აღარ ამჭირდება. ბუნებაში არაფერი არ დააგდოთ. წყალი მინდა ახლა მე, სულ ცოტა ერთი ჭიქა. რო ამა ზემოდან მოვასხა. სულ ცოტა რო მასა აირიოს და ცოტა ისეთი გახდეს. წყალ ჩავასხავ ამაში ცოტას. აი ესე. მეტი არ უნდა. მოორიო ესა. რო გათხელდეს რა. აი დალით რატო ურევ კაცო? ამას წინათ აი ესეთი მაგარი რაღაცა ვიხდი. ეს მოურიე. და ვნახოთ აქ რა ხდება. ეს უკვე ნელა-ნელა ფერს იცვლის. აცადეთ რომ ფერი შეიცვალოს. შეხედეთ იმას ხო იყო ღია ყვითელი. ეხლა ნელელა იწებს ფერის შეცვლას და მაგას მომწვარ კარახს ეძახიან. დამწვარ კარახს უფრო სწორედ. ამას მე მარილსაც მოვაყრი. მარილი თუ ტყეში გაქვთ. მარილი თუ ტყეში გაქვთ, ბოთლით ატარეთ, რომ არ დაგინესტიანდეთ. ბევრი არ უნდა რა. პრინციპში ეს ბევრია. ეს ეს გინდა წყალში ჩაგივარდეთ და გინდა წვიმაში მოყვეს, არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. აი შეხედეთ, ეს როგორ გათხელდა წყალი, რომ შეურიე. უფრო გათხელება შეიძლება, ნახოთ რა. მე როგორ იქნება ეს ამბავი. არა, წყალი კიდე უნდა ცოტა. ახლა მოვიტა წყალს და დავასხავ კიდე ცოტა წყალს. აი ეს ერთი ჭიქა უნდა რა პრინციპში რა, რომ სქელი ის რო არის, ეს უნდა გათხელდეს. აი ესეთი თხელი უნდა გახდეს, რომ მე იმას რომ დავასხავთ კეცზე, ურს კარგა გაუჭდეს რა. ეს არის უკვე მარილიანი ნადუღი. ოჰო, ეხლა შეხედეთ კარაქმა ფერი შეიცვალა და უკვე ნიუორმას თავისი ის გამოუშვა რა სუნი. ხოლმე ცხელი იქნება და მოდი მე ლავაშით ავიღებ. მე ამ ლავაშს მე შევჭამ. ლავაში მაგარი რაღაცა, მაგიდათაც შეიძლება გამოიყენოთ. საჭმელათაც. ასე შემდეგ რა ბევრ ამაში. იმედია ხელს არ დამწოს. აი ესე. შეხედეთ რანაირია. ესე. ეს უნდა კარგად აურიოთ, რომ ერთმანეთში თითქმის სულ გაიხსნას, გადაიზილოს. აი ესე. შეხედეთ ის ყვითელი ხო ცალკე იყო. ეხლა რაღაც ერთგვაროვანი მასა გახდა რა, ყვითელიც დაიკარგა. და ისიც გააცხელა ამ ადუღებულმა იმან. შემდეგ აი ამას ესე დავასხავ ზემოდან. აი ესე. სულ სუნეგი გაუშვა მაგარი. აი ესე. ისტორია ადგილზე დავდო. ნუ ერთ რამეს ნაღდი გეტყვით, რომ ეს ერთი კაცი ამას ვერ შეჭამს, შანსი არ არის.
აჰა. ეხლა ვაცდით. სულ ცოტა ხანს რო. ხმაო, ხმაის მე შეგინდა რო. ლელა შეგნი ჩათის. აი ეს. და ცოტა ცეცხლთან მივდგეთ რო, მივდგათ რო. ოდნავ გათბეს, იმიტომ რომ რავი ზოგ ცივი უყურს მანამ მირჩევნია რომ შეგით კარგა გაუჭდეს ახლა ეს караკი. ლასი ზამს. დაი ეს. ახლა ეს ყველაფერი გათბება, გამოვიღოთ და ნახოთ რანერი გამოვიდა საჭმელად. ვიყო აქ 3-4 წუთი. ამას წესით ეგეთი რამე არ უნდა, მაგრამ მოდი აბა. ეს. ეხლა სანამ გავსინჯა ღვინოს გავხსნი. აჭარელები ვატრიცილოთ. არ დამგმოთ ეხლა რო რაღაც ისეთი არ გამოვიდაო. როგორც ბებია ჩემი აკეთებდა და ასე შემდეგ, მაგრამ აიცა კაცო ეს როგორ მომივიდა. ეს ვაშენ გენაცვალე. დამიჯერეთ რა კაი ღვინოს დალევას. შეიძლება რაღაც არა რომანტიული ჭიქა და გარემოც მაინცა და მაინც ხელს არ გვიწყობს, მაგრამ მოდი ახლა ეს ბოთლი აქ უნდა დავდორო. არი ფიქრობთ რომ მე აქ ალკოჰოლის რეკლამას ვაკეთებ. ვა, ვეღარ ამოვიხე. აი ესეთი რაღაცა არის. ეხლა შევჭამდა გეტყვით. გეტყვით რიზიკი მოაქვს. თუ ეს არ გიჭამიათ ვერაფერს ვერ შეადარებთ რა. არი აი როგორ გითხრათ, ესე იგი ნიურის გემოც იგზობა, რამდენი караკი აქვს და აი შეხედეთ რანაირია. მსუბუქი საჭმელია, მძალია. მსუბუქია და აი დასანაყრებელი რამეა რა. აჭარლებს გაუმარჯოს. აჭარლებს სამადობით გაუმარჯოს მთელ საქართველოს. მიუდგეთ, მოუდგეთ რა, თუ საშუალებაა ყველა კუთხეში მივიდეთ და ყველა კუთხის საჭმელი გავაკეთოთ. აი ესე ადვილად გემრიელად შეიძლება კაი ლაზათიანი საჭმელის გაკეთება. კარგად იყავით, სულაც გადაგძლებთ. მერტი იყოს ჩვენი ფარველი. კარგად ბრძანდებოდეთ. მეორედ გამოგვიჩვენებით. ვიყურეთ შემდეგ ვიდეომდე.